პირადად მე გამსახურდიას ვერ შევხვდი და ეს დავუტოვე. გავიგეთ, რომ ერთ კვირაში უკვე მილიონი იყო გამოყოფილი და შემოგვითვალა ასეთი რამე, რომ ხევსურეთის ყველა სოფელში იქნება საავტომობილო გზა და მცირე ჰესები. და ამ ორ კვირაში უკვე გზა ამოიყვანეს არდოთში. მაშინ არდოთში ცხოვრობდა სამი ოჯახი. და უცბად გავხდით 15 ოჯახი 51 სული. მერე ნელ-ნელა მოგეხსენებათ გამსახურდიას ბედი ღბალი როგორ წავიდა და შეიცვალა ისევ, დარჩა ყველაფერი და დღემდე ასე ვართ მიტოვებულები რა და მოსახლეობა ისე უკან გატრიალდა და ყველაზე კარგად ის აცნობიერებდა ცხონებული, რომ ეს იყო სასაზღვრო ზოლი და ხევსურები უყვარდა ძალიან. არხოტში ყველგან გადადიოდა და სიცოცხლე რო დასცულოდა, კიდევ ბევრ რამეს გააკეთებდა ამ ხეობებისთვის და მთის მოსახლეობებისთვის. ამიტომ სამშობლოს სიყვარული თუ არსებობს ადამიანში, არ არსებობს, რომ საქმე არ გაკეთდეს. მონდომება, სიყვარულია, პატივისცემა, ძალიან მოკრძალებულად ვამბობ ახლა ცხონებულ ზვიად გამსახურდიაზე, იმიტომ რომ მან ბევრი გადაგვარჩინა ჩვენ ეს უგზოობა, უხიდობა.